პირველი მაისი მუშათა სოლიდარობის საერთაშორისო დღეა. ამ თარიღისადმი მიძღვნილი ბანერის ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეზოში განთავსებაზე უნივერსიტეტის ადმინისტრაცია სტუდენტებს უარს ეუბნება. ეს არის პოლიტიკური შინაარსის ღონისძიება. ინიციატორების თქმით, ასე განმარტა ადმინისტრაციამ უარის თქმის მიზეზი. სტუდენტური მოძრაობა ალტერნატივის წევრთა განცხადებით ადმინისტრაცია მათ განუმარტა, რომ ბანერის განთავსების უფლებას მხოლოდ სტუდენტური თვითმმართველობისათვის მიმართვის შემთხვევაში მიიღებდნენ. მოძრაობა ალტერნატივის წევრები ამბობენ, რომ ღონისძიება არა თვითმმართველობის, არამედ მათი ინიციატივაა და სხვა სტუდენტების მსგავსად ადმინისტრაციისაგან მსგავსი ნებართვის მიღება თვითმმართველობისაგან დამოუკიდებლად შეუძლიათ. ბანერის განთავსება კი მათი თქმით ცნობიერების ამაღლების მიზნით სურდათ, რათა კიდევ ერთხელ გაჟღერდეს, რომ საქართველოში მუშები დაუცველნი არიან, განსაკუთრებით კი სამშენებლო და სამკერვალო სექტორში. სტუდენტები 1 მაისს მშვიდობიანი აქციის გამართვასაც გეგმავენ. უნივერსიტეტის კანცელარიაში ამ ეტაპზე განმარტებებს არ აკეთებენ. თვითმმართველობის ნებართვის გარშე ჩვენ არ გვაქვს უფლება გავაკეთოთ ბანერი. ეს მკნარი სიცრუეა, ამით მან მოახდინა სტუდენტთა დამოუკიდებელი ჯგუფის დისკრედიტაცია. ნებისმიერ სტუდენტს აქამდე ჰქონდა უფლება და საშუალება, რომ მიემართა ადმინისტრაციის ხელმძღვანელობას და მას ნება დაეთო. თვითონ გაგვიცხადა, რომ ეს არის პოლიტიკური ღონისძიება, ამიტომ ჩვენ ნებას არ დაგვთავთ. შესაბამისად, ჩვენ მისგან პასუხი მოვითხოვეთ წერილობით, სამი დღის განმავლობაში ჩვენ დაველოდებით ამ წერილს და მივმართავთ შესაბამის სამსახურებს. ეს ისე გამოდის, რომ თვითმმართველობა თუ არ ჩაერთვება ნებისმიერ ღონისძიებაში, უნივერსიტეტში შესაძლებელია არც ერთი ღონისძიება არ გაიმართოს დამოუკიდებლად.